BMG. Წვანე მარში დედაქალაქის ქუჩებში კიდევ ერთი კრეატიული მიმართულება რესპონდენტისგან, რომელიც უკვე არაერთგზის იყო ნარატივის ავტორი და ჩვენი გადაცემის ფარგლებში ცხადია, მან ბიზნესი 22 წლის ასაკში დაიწყო და არაერთი ინოვაციური პროექტის ავტორია. ვნახოთ, რას გულისხმობს მწვანე მარში. დერმას და ეს გრუპის დამფუძნებელი სალი სურგულაძე გადაცემის სტუმარია. სალი, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მორიგად. მოგესალმები გვანცა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მიხარი ყოველთვის არაჩვეულებრივად კრეატიული და ძალიან საინტერესო ასევე სასიხარულო მიმართულებებით გამოირჩევით. სალი, რას ნიშნავს, რას გულისხმობს მწვანე მარში? დავიწყოთ ამით. მწვანე მარში მოიცავს იმას, რომ კომპანიებს თავაზობთ ჩაერთონ პროექტში, გამწვანონ თავიანთი მიდამოები. ეხლა ცოტა ხნის წინ ჩემმა კომპანიამ, ესთეტიკური მედიცინის ცენტრმა დერმა, მოაწყო ეს მწვანე გამწვანება და ნაძვნარი ესეთი სახით ყვავილები ტერიტორიაზე სულ გავალამაზეთ. იქ არის ასფალტი, მაგრამ ქოთნებით მივიტანეთ, ესე რომ ვთქვათ, განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს ნაძვნარზე, რადგან დღეისობით საქართველოში, განსაკუთრებით თბილისში, არის ეკოლოგიური კატასტროფა. ყოველდღიურად კითხულობ, რომ აი ვთქვათ, ჰაერის დაბინძურება 300 ნორმალურ დონეს 300-ჯერ მეტჯერ აღემატება და ეს ჩემთვის ძალიან, ესე რომ ვთქვათ, გულსატკენია. მინდა რომ ვიჩემ მომავალმა შვილებმა, ჩემმა მომავალმა თაობამ იცხოვრონ ჯანსაღ გარემოში და ამას ემსახურება ზუსტად ეს მწვანე მარში. კომპანიებს თავაზობთ ჩაერთონ აქტიურად და გაამწვანონ თავიანთი ტერიტორია. რამდენად ჩაერთო ბევრი კომპანია ბიზნესი, როგორ შეხვდა ამ ინიციატივას საინტერესოა და როგორია გამოხმაურება? სალი, ამ ეტაპზე. კვანცა, ეს უკვე ეხლა დაიწყო ეს პროექტი. გამოხმარება არის, უკვე რამოდენიმე კომპანია დგას რიგში, ესე რომ ვთქვა, ჩვენ ყველაფერი გეგმის მიხედვით გვაქვს. ეხლა ჩვენ გვექნება მწვანე მარში, ანუ მწვანე ალმებით მოვივლით მთელ თბილისს და მოუწოდებთ კომპანიებს კიდევ ერთხელ, რომ ჩაერთონ. შემდგომ ეთნონ უშუალოდ ეს კომპანია, ეს გრუპი უზრუნველყოფს ნაძვების გარკვეულ ტერიტორიას, ავირჩევთ ლოკაციას და დარგვას, რაც ასე რომ ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი არის. სახელმწიფოსგან თუ ქონდათ ჩართულობა და გამოხმაურება? ჯერჯერობით არ არის სახელმწიფოსგან ჩართულობა, მაგრამ იმედია, რომ დაინტერესებიან და დაგვეხმარებიან. ჩაერთვება მოქალაქეებისთვის თუ შეიძლება კამპანიაში ჩართულობა? ეს ძალიან საინტერესოა. კი, გვანცა, ეს იდეაც, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა უკვე ბევრი იდეა ემატება. მოქალაქეებს მოუწოდებთ, იმიტომ რომ ახლა აქტუალური გახდა, ესე რომ ვთქვა, თავიანთი ტერასების, აივნების მოწყობა. ახლა მე ახალ სახლში გადავდივარ მალე და ანუ ჩემი აივანი იქნება საოცრად ლამაზი და ასევე ვთქვა, აი ნაძვნარ ძალიან ბევრ ნაცნობს განვათავსებ და შეიძლება კონკურსის სახეც მიეცეს ამ პროექტს, ანუ ყველაზე საუკეთესოდ გამწვანებული აივანი ან ყველაზე საუკეთესოდ გამწვანებული კომპანიის ტერიტორიაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია, რომელშიც ჩავერთვებით მაქსიმალურად და გავაშუქებთ ნებისმიერ სიახლეს. მე არაჩვეულებრივი ფოტოები ვნახე სოციალურ ქსელის მეშვეობით, ძალიან კარგია სოციალურ ქსელი, ყოველთვის ამახვილებ ამაზე ყურადღებას. სიახლე აქვს სალის და აუცილებლად უნდა მიულოცოთ ის სიახლე პირდაპირ ეთერში სექტემბერში, კიდევ უფრო გრანდიოზულად მოგილოცავთ. ცხადია, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო მიმართულება შენ საქმიანობაში და გელოდებით კვლავ ქალების ნარატივის არეალში. წარმატებებს უსურვებთ. ცხადია, სალი სურგულაძეს, დერმას და ეს გრუპის დამფუძნებელს, რომელიც სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი.